მოგესალმებით ეთერში ახალი ცხლაზე თორნიკე კვერენჩკილაძესთან ერთად დღეს გამოშვებაში თქვენ ნახავთ. დღეს აქ ერთმანეთს სიტყვა მივცეთ, რომ ერთად ვიბრძოლებთ ჩვენი სამშობლოსათვის, ჩვენი ქვეყნისათვის, ჩვენი უფლებებისათვის, ჩვენი ოჯახებისათვის, ჩვენი მომავლისათვის. ქართული ოცნების მეოთხე აქცია თბილისის, ქუთაისისა და ოზურგეთის შემდეგ კოალიციის მხარდამჭერები მცხეთაში შეიკრიბნენ. ჩვენი ოცნებების ასრულებას გაუმარ! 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 წინ წარადგენს ქართულ ოცნებას მომავალ არჩევნებზე ბიძინა ივანიშვილმა მცხეთა-მთიანეთში კოალიციის მაჟორიტარი კანდიდატები დაასახელა. დიმიტრი ხუნდაძე. ირაკლი ტრიპოლსკი. ირაკლი გახლავთ ჩემი დიდი ხნის მეგობარი. სოფელს ეყოლება პატრონი და ეს პატრონი მისი მოსახლეობა იქნება. ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონის ამოქმედების პირობას დებს. სახელმწიფოს განსაკუთრებული ზრუნვისაგანი გახდება მაღალმთიანი რეგიონის მცირე კონტინგენტიანი სკოლები. ყველა სოფელში აღდგება ბაგაბაღები და სკოლები ძლიერი სოფელი ძლიერი ქვეყნის საწინდარია, განაცხადა კოალიციის ლიდერმა. დროზე არ უპატრონებთ და თუ დროზე არ მივხედეთ, ჩვენი სამშობლო შეიძლება ხელიდან გამოგვეცალოს. საქართველოს გარდა კი ჩვენ სხვა სამშობლო არ გაგვაჩნია. საქართველოა ჩვენი სამშობლო. საქართველოს გაუმარ! ჯო! საქართველოს გაუმარ! ჯო! საქართველოს გაუმარ! საქართველოა ჩვენი სამშობლო. საქართველოა ჩემი სამშობლო და მის სიყვარულს ვერავინ ამიგდალავს. მე აქ ვიცხოვრებ და ჩემი ხალხის სიყვარულში დავიხარჯები. მე მინდა ჩემს ხალხს ვემსახურო, გაჭირებული ყოფა შეუსუბუქო და ამისთვის ყველაფერს გავიგე. სიცოცხლის ფასადა თონ დანიშნეს. კიდევ რა ძირითადი მესეჯები გააჟღერა ბიძინა ივანიშვილმა დღევანდელ აქციაზე თემას პირდაპირ ეთერში მალხას ჭკადუა განაგზობს. თორნიკე, მოსახლეობამ დღეს ბიძინა ივანიშვილისგან გაიგო იმ ახალი ინიციატივების შესახებ, რომლის განხორციელებასაც ქართული ოცნების ლიდერი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში აპირებს. ეს ეხება უპირველეს ყოვლისა მთიან რეგიონებს, როგორც ერთხელ უკვე აღნიშნე ასევე სოფლის მეურნეობის დარგს. მან აღნიშნა, რომ ქართული სახელმწიფოს ფუნდამენტი არის ოჯახი და სწორედ ოჯახის კეთილდღეობისთვის უნდა გააკეთოს სახელმწიფომ ყველაფერი. ამ შემთხვევაში მანიპულიზმა, როგორც ჯანდაცვის სისტემა, ასევე სოფლის მეურნეობა, როგორც გითხარი სოციალური ფაქტორი და ის რესურსები, რაც გააჩნია სახელმწიფოს ნებისმიერ მერი ოჯახის ფეხზე გასამართად. მან ასევე ისაუბრა იმ გამოწვევებზე, რომელიც დგას დღეს ქართული საზოგადოების წინაშე, ასევე საჯარო მოხელეებზე, რომელთაც მისივე თქმით უწევს გარკვეული დავალებების შესრულება სახელმწიფო წლებიდან. ის თუ ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ბიძინა ივანიშვილის მიერ გაკეთებული განცხადების პირველი მონაკვეთი, რომელიც ამა თუ იმ თემას ეხება. დღეს პროკურატურაც და სასამართლოს ხელისუფლების რეპრესიული მანქანის ნაწილია. პროკურატურა მართველი ჯგუფის დაკვეთების შემსრულებელია, ხოლო სასამართლო პროკურატურის დანამატად არის ქცეული. ჩვენ გავათავისუფლეთ პოლიტიკური დაკვეთების შესრულებისაგან, პროკურატურასაც და სასამართლოსაც და ამით ქვეყანაში სამართლიანობას დავამკვიდრებთ. ამის პირობას კიდევ ერთი თემა, რომელსაც შეეხო ბიძინა ივანიშვილი, გახლავთ 2008 წლის ომის შედეგად დაძრელებული მოსახლეობის პრობლემა. მან ისაუბრა დევნილების ფაქტორზე და აღნიშნა, რომ მათ შეიძლება ითქვას დაპირება მისცა, რომ სახლებში დაბრუნებამდე მათ არ მოუწევთ ხელისუფლებისა და მართველი გუნდის მოწყალებაზე ყოფნა და დაპირება ასევე შეიცავდა თავარ გზავნილს, რომ სახელმწიფო მისცემს მათ საშუალებას და რესურსს, რომ ნორმალურად იგრძნონ თავი და მიეცეთ საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესების საშუალებას. მან ასევე ისაუბრა სოფლის დაცარიელების მთავარ მიზეზებზე. გარდა იმისა, რომ საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული ქართული სოფელი მიზანმიმართულად იცლებოდა, ბიძინა ივანიშვილის განცხადებით საქართველოს მთაში სოფელი იმის გამო დაიცალა, რომ ხალხს რეალურად ელემენტარული ლუკმაპურის საშუალება ძალიან ძიმე შრომის გაწევა უწევდა წლების განმავლობაში. მან ამ პრობლემის მოგვარებას დაპირდა მოსახლეობას და ასევე გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ პრინციპში გაიმეორა განცხადება იმის შესახებ, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში გააკეთა მრავალმილიონიან, კერძოდ კი 1 მილიარდიან ინვესტიციას. ჩვენ ამ განცხადების მოკლე მონაკვეთსაც გთავაზობთ პირდაპირ ეთერში.
ჩვენ ამოქმედებთ მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონს, რომელიც რეალურად შეუწყობს ხელს მთის სოფლების აღორძინებას და მოსახლეობის დაბრუნებას. სოფელს ეყოლება პატრონი და ეს პატრონი მისი მოსახლეობა იქნება. ძლიერი სოფელი ძლიერი ქვეყნის საწინდარია, სწორედ ამიტომ ქართულ ოცნებას დაგეგმილი აქვს ააღორძინოს ქართული სოფელი და ამისათვის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. ამ გეგმის მიხედვით სოფლის მეურნეობაში დასაქმებული მოქალაქეები შეძლებენ გრძელვადიანი, ხელმისაწვდომი და შეხავათიანი სახსრების აღებას და ამით სარგებლობას. მოწესრიგდება მისი დაკანონების საკითხები და შეიქმნება სათანადო გარანტიები. რა შეეხება ადგილობრივი თვითმმართველობის თემას, ბიძინა ივანიშვილმა საკუთარ გამოსვლაში საკმაოდ ვრცელი ნაწილი დაუთმო ამ თემას. მან აღნიშნა, რომ დღეს საქართველოში პრაქტიკულად არ არსებობს თვითმმართველი ერთეულები, ისინი მიბმულნი არიან ცენტრალურ ხელისუფლებას და ცენტრალურ ბიუჯეტს. ამიტომაც არის, რომ სოფელში პრაქტიკულად არ მოქმედებს ისე სათანადო, როგორც უნდა მოქმედებდეს, არც სკოლა, არც სხვა საჯარო დაწესებულება. ამ პრობლემის მოგვარებასაც დაპირდა ბიძინა ივანიშვილი დღეს მცხეთა-მთიანეთის რეგიონის მოსახლეობას, რომლებიც მცხეთის თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე შეიკრიბნენ. გეტყვით, რომ მან დილიდანვე მოიარა, ასე ვთქვათ, რეგიონის ყველა მნიშვნელოვანი ადგილი. სვლა დაიწყო ყაზბეგიდან, გერგეთში მოილოცა, შემდეგ კი მას შეუერთა ადგილობრივი მოსახლეობა და დაახლოებით 7:00 AM-ის დაიწყო ქართული ოცნების რიგით მეოთხე აქცია, რომელმაც ადგილობრივების თქმით რამდენიმე 10,000 მოსახლე გააერთიანა. თორნიკე, მადლობა. მალხას პირდაპირ ეთერში მალხას ჭკადუა საუბრობდა. კოალიცია ქართული ოცნების მცხეთის აქციას დაახლოებით 23,000-24,000 ადამიანი ესწრებოდა. საერთაშორისო მედიაში აღიარებული სტანდარტების მიხედვით მანიფესტაციაზე ხალხის რაოდენობა შემდეგი წესით ითვლება. Google Map-ის სპეციალური პროგრამის მეშვეობით გაიზომა აქციის მოედანი. აღსანიშნავია, რომ მოზურგეთისა და ქუთაისის აქციებთან შედარებით ტერიტორია, სადაც მცხეთის აქცია ჩატარდა, გაცილებით დიდი იყო. ფართობი, რომელზეც მანიფესტანტები იდგნენ, დაახლოებით 14,000 კვადრატული მეტრი იყო. საერთო ჯამში აღნიშნული პროგრამის დათვლის შემდეგ 18 საათისთვის მომიტინგეთა რაოდენობა მცხეთაში დაახლოებით 23-24,000 იყო. მცხეთაში დღევანდელი აქციის დასრულების შემდეგ პოლიტიკოსები შეფასებებს აკეთებენ აქციის მონაწილეებს. ნოდარ ჩაჩუა ისაუბრა და ის ახლა პირდაპირ ეთერში იმსაუბრებს. ნოდარ, რას აცხადებენ პოლიტიკოსები? დიახთორნიკე, აქციის დასრულების შემდეგ უკვე შეფასებები გაკეთდა. პირველი კომენტარი თავად კოალიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა და ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. ჟურნალისტების შეკითხვები ძირითადად მაჟორიტარ კანდიდატებს ეხება, რომლებიც ბიძინა ივანიშვილმა აქ დღევანდელ აქციაზე წარადგინა. როგორც თავად კოალიციის ლიდერმა აღნიშნა, იგი მთავარ პრინციპს და მთავარ პრიორიტეტად არ მაჟორიტარების არჩევაში აკეთებს წესიერებას და ყველა ის დასახელებული კანდიდატი, რომელიც დღეს აქ მცხეთაში დაასახელა და ასევე სხვა რეგიონებში იყო დასახელებული, იყო სწორედ იყვნენ არჩეულები, ასე ვთქვათ, წესიერების კრიტერიუმით. ეს ნახეთ, ორი ექიმი გახლდათ, ერთი რისტორი გახლდათ, ერთი ცივილისტი გახლდათ. ირაკლი დრიბოლსკი არის ძალიან წესიერი კაცი. პირველი ნიშანი ჩემთვის ყველანაირი შერჩევის მაჟორიტარი დეპუტატობის არის წესიერება და მისი სუფთა წარსული. შემდეგ, რა თქმა უნდა, ნიჭიერება. ყველაფერი მათ მიწყეს წარმოადგენი აქ თავსაფრენად. წესიერებაც და ნიჭიერება. დღევანდელი აქცია სხვა აქციებისგან გამოირჩეოდა იმით, რომ დღეს აქციაზე იმყოფებოდა რუის ურბნისის ეპისკოპოსი მიტროპოლიტი მეუფე იობი, რომელმაც ჟურნალისტებთან მცირე კომენტარი გააკეთა და მან ასეთი შეფასება მისცა დღევანდელ აქციას და აღნიშნა, რომ ის იმყოფება აქ იმიტომ, რომ ეს არის ქართული აქცია. ადლერების გამოსახატავად მოვედით, იმიტომ რომ პატრონმა ბიძინა ძალიან ბევრი ეკლესია მონასტერი აღადგინა და საქართველოს გვირგვინა დაადგა ხელთუქმნელი ტაძარი, სამების საკათედრო ტაძარი და ვფიქრობ, რომ ერი და ბერი სწორედ ასე უნდა მოიქცეს და გამოხატოს თავისი დამოკიდებულება ამ აქციის. ეს არის ქართული აქცია.
დღევანდელ აქციას გარდა პოლიტიკური ლიდერების ასევე ესწრებოდნენ საზოგადოებისთვის ცნობილი სახეებიც, რომლებმაც აქციის დასრულების შემდეგ მცირე კომენტარი გააკეთეს. როგორც ასე ვთქვათ, პოლიტიკური ლიდერები აცხადებენ, დღევანდელი აქცია მიუხედავად მრავალი დაშინებისა და წინააღმდეგობისა მაინც შედგა. ერთი კვირა დავდივართ მთის სოფლებში და ნახეთ უკიდურესი გაჭირვება, მაგრამ ნახეთ ძალიან დიდი იმედი და საოცრად დიდი მოლოდინი ხალხის, რომელიც აქვს ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მოდა. ჩემი ოცნება ნამდვილად ასრულდება და ჩემი შვილიშვილის ოცნებაც ასრულდება და ჩემი დღეს ჩემი შვილის დაბადების დღეა და ძალიან მიხარია, რომ სწორედ დღეს არის მცხეთა-მთიანეთის. ასეთი იყო შეფასებები დღევანდელი აქციისა, რომელიც აქ თეატრონის მოედანზე ბებრის ციხესთან მცხეთაში გაიმართა. მადლობა ნოდარ ჩაჩუა, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. აქციაზე დასასრებად მცხეთის მიმართულებით მხარდამჭერთა კოლონები რამდენიმე მიმართულებით სხვადასხვა დროს დაიძნენ. დუშეთის სტეფანწმინდა და თიანეთი კოლონებს წინ ქართული ოცნების ლიდერები მიუძღოდნენ. კოლონები მცხეთის თეატრონის ტერიტორიაზე 19 საათზე მივიდნენ. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა მცხეთა-მთიანეთის მაჟორიტარ დეპუტატების კანდიდატები დაასახელა. მთიანეთში კანდიდატი იურისტი ზაქარია ოცნაშვილი იქნება, დუშეთში ჟურნალისტი ირაკლი ტრიპოლსკი, მცხეთაში ექიმი დიმიტრი ხუნდაძე, ყაზბეგში კი ნეიროქირურგი მირიან წიკლაური. ბიძინა ივანიშვილმა კანდიდატების დამსახურებაზე ისაუბრა. თემას პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გიორგი მანჯავიძე განაგრძობს. თორნიკე, ივანიშვილმა ტრადიციულად მოსახლეობასთან ამორჩეულთან შეხვედრისას დაასახელა კანდიდატები ამ რეგიონში, მცხეთა-მთიანეთში. შენ როგორც კი აღნიშნე, ესენი არიან დიტო ხუნდაძე მცხეთის რაიონში, ეს ადამიანი არის ექიმი. ივანიშვილმა ის აღნიშნა, რომ ეს ადამიანი გარკვეული პერიოდი მისი ოჯახის, მისი პირადი ექიმიც იყო. ივანიშვილის სიტყვით გამოსვლის შემდეგ კომენტარები უკვე თავად მაჟორიტარებმა გააკეთეს. ხალხთან, იმიტომ რომ ხალხს მაინც აქვს შიში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ უპასუხისგებლო ხელისუფლების ხელში, რომელიც არის სამსრულო ყველაფერზე. ხალხს ეხა ყველას ვერ მოწყობთ გმირობას, ამიტომ მათთან არის უშუალოდ სამუშაო, ინტენსიური სამუშაო შესრულებელი. უნდა შევედეთ ყველა ოჯახში, ყველა სოფლებში. აქ არის კოლონითა დასახლება, სადაც მუშაობენ ზონდერ ბრიგადები, ამას არ ჭირდება დამოკლდეს. თიანეთის რაიონში ქართული ოცნებას წარმოადგენს ზაქარია ოცნაშვილი, როგორც ეს ადამიანის ადვოკატია, თავად ბიძინა ივანიშვილის ადვოკატიც იყო. ჩვენ შეგვიძლია მის კომენტარი მოვისმინოთ. მე როგორც წარმომადგენელს დამევალა, რომ ეს კამპანია კიდევ უფრო გავაფართოვო და კიდევ უფრო რეალური გავხადო ის გამარჯობა, რა გამარჯობაც ქართულ ხალხს და თიანელებს წადია. ასე რომ ჩვენ ყოველდღე ვშრომობთ და იმ პირიდან უკვე ეს ახალი მოვალეობას მე თიანელებთანაც მომატანიებდით გამარჯობას. რაც შეეხება დუშეთის რაიონს, დუშეთის რაიონში ბიძინა ივანიშვილმა დაასახელა ირაკლი ტრიპოლსკი კანდიდატად. ძალიან კარგად ვიცი დუშეთის რაიონი, თავი ვიცი, მთის პრობლემები ვიცი. დიდი ხანია მე ვარ მთისა და ბარის ასეთი არასამთავრობო ორგანიზაცია არსებობს, კავშირი, იმის ვიცე-პრეზიდენტი ვარ. პროგრამაც ვიცი ძალიან კარგად, რა ჭირდებათ, რა უჭირთ, როგორ უჭირთ. გამოვივლი თემამ სოფლებს, დაველაპარაკები, ვიცნობ მე ამ ადამიანებს, უმეტესობას ვიცნობ, ვისაც არ ვიცნობ გავეცნობი და ასე შემდეგ. რაც შეეხება ყაზბეგის რაიონს, კოალიციის ლიდერმა ამ რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატად დაასახელა მირიან წიკლაური, რომელიც შეხვედრაზე გარკვეული რაღაც ოჯახური პრობლემების გამო არ იმყოფებოდა. მადლობა გიორგი, პირდაპირ ეთერში გიორგი მანჯავიძე საუბრობდა. მცხეთაში აქციის დაწყებამდე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი მთელი დღის განმავლობაში მცხეთა-მთიანეთის მოსახლეობას ხვდებოდა. ბიძინა ივანიშვილმა შეხვედრები სტეფანწმინდაში, ფასანაურში და ანანურში გამართა. ადგილობრივებს ივანიშვილმა პრიორიტეტები გააცნო და კოალიციის გეგმებზე ესაუბრა. ქართული ოცნების ლიდერმა გერგეტის სამებაც მოილოცა. იორა ხუდუშაურიც ადვილად იცოდა და იორა მის მეგობრებიც. ასეც ვთქვა, მაგრად იხარ ისე. რამდენიმე ათეული წლის უნ ახალი ძველი მეგობრები ერთმანეთს ისევ მთაში და ისევ ყაზბეგში შეხვდნენ.
თის უხუცესები ბიძინა ივანიშვილს დილიდან გერგეთის სამებას ანელოდნენ. აღმოჩნდა, რომ მათ ერთხელ უკვე ჰქონდათ ივანიშვილთან ურთიერთობა, როდესაც ის ახალგაზრდა ჯერ კიდევ დამწყები ბიზნესმენი იყო. მოკითხვის შემდეგ ძველმა მეგობრებმა თის ხალხის პრობლემებსა და დაცარიელებულ სოფლებზე ისაუბრეს. ამით მინდოდა გადარჩენა, მახსოვს ახალგაზრდები ჩამოვედით, 30 თხავიკიდეთ მაშინ ჩვენც. ბიძინა ივანიშვილმა მათთან ერთად მოილოცა მე-14 საუკუნეში აგებული გერგეთის სამების ტაძარში. თის ხალხი როგორც უნდა იყოს, თის ხალხი ძალიან ძლიერი ხალხია და ამას აი ახლა საუბრობდით, რომ ტერმა ვერ დაგვაჩოქა ირგვლივ, ყველა მხრიდან შემოდიოდნენ. საკუთარი ხელისუფლება გვიბირებს დაგვაჩოქოს აი ესეთი მდგომარეობა დღეს და რა თქმა უნდა ვერც ესენი ვერ მოახერხებენ. მოგვიანებით ბიძინა ივანიშვილი ყაზბეგის მოსახლეობას იქვე ცენტრალურ მოედანზე შეხვდა და დაპირდა, რომ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე ადგილობრივ თვითმმართველობას გააძლიერებს. ჩემი დიდი სურვილია, რომ თქვენ აქ ადამიანურად გეცხოვრებოდეთ. თაიცლება, კარგად იცით, ისევე როგორც იცლება მთელი საქართველო, ყველამ იცით დღეს რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და ამას უნდა შველა. პირობას გაძლევთ, როდესაც ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში, მაქსიმალურად გავაძლიერებთ ადგილობრივ თვითმმართველობას. ყაზბეგიდან ფასანაურში ჩასულმა კოალიციის ლიდერმა მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა, რომ ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი დუშეთის რაიონში ირაკლი ტრიპოლსი იქნება. სამართლიანობა საყვადგენ ძალიან სწრაფად მოსვლიდა. ამას არ ჭირდება დიდი ფული და ინვესტიციები, რომ სასამართლო იყოს სამართლიანი, რომ პროკურატურაც და სასამართლოს განვაზავოთ და ყველას თავი დანიშნულება ჰქონდეს. პოლიცია ხალხის სამსახურში ჩადგეს და არა ხალხის დათრუნვასა და დაჩაგვრაზე იზრუნოს. ამას გავაკეთებ ძალიან სწრაფად. ძალიან მოგწონს და ძალიან კმაყოფილები ვართ მთელი მთივლეთი. დაუცილებლად უნდა გაიმარჯვოს ბატონმა ირაკლი. ფასანაურის შემდეგ კანონის ღვთისმშობლის ბიძინების ტაძარში ბიძინა ივანიშვილი დაახლოებით 3 საათისათვის მივიდა, სადაც 9:30 საათი დაყო. ტაძრიდან გამოსულ ჟურნალისტებთან კომენტარი არ გაუკეთებია. ქართული ოცნების ლიდერი ანანურიდან მცხეთაში აქციაზე გაიმგზავრა. ბანო მერაბიშვილს პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე ოფიციალურად პარლამენტი ხვალდა ამტკიცებს. საკანონმდებლო ორგანო ხვალვე ახალ მინისტრთა კაბინეტს უყრისკენს. კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე მიიჩნევს, რომ ცვლილებას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რადგან საქართველოში მაინც არაფორმალური მმართველობა. ვასილ ჭყოიძე კი პრეზიდენტის გადაწყვეტილებას პრემიერ-მინისტრის თანამდებობის პოლიტიკურად გაძლიერებად მიიჩნევს. მიხეილ სააკაშვილის განცხადებით, პოლიციის რეფორმასთან ერთად მერაბიშვილმა 2008 წელს დემნილებისთვის სახლების აშენების პროგრამას წარმატებით განახორციელა. გარდა ამისა, მან ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის გატაცებაზე, სოფლის მეურნეობაზე გაამახვილა ყურადღება. ბანო მერაბიშვილმა კი სამოქმედო გეგმის პრიორიტეტებზე ისაუბრა. ძალიან ბევრი გააკეთა მიწისუფლეების დასადგენად საქართველოში. ეს არის მისი დიდი გატაცება, ქართული სოფელი და დღეს ქართულ სოფელს ჭირდება ასევე ძალიან დიდი ყურადღება. მთავარი პრინციპი იქნება სამი პრინციპი. ეს არის დასაქმება, ეს არის სოფლის განვითარება და ეს არის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა. კონსტიტუციონალისტ ვახტანგ ხმალაძე თქმით, კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტს პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა საპარლამენტო ფრაქციებთან შეთანხმებით უნდა წარედგინა. რა აქტის საფუძველზე განთავისუფლდა ნიკა გილაური თანამდებობიდან? თანამდებობიდან განთავისუფლების შემთხვევაში, თუნდაც თანამდებობიდან გადადგომის შემთხვევაში, პრეზიდენტი უფლება მოსილია პრემიერ-მინისტრს და მთავრობის წევრებს დააკისროს თავისი მოვალეობის შესრულება ახალი მთავრობის შექმნამდე. ექსპერტი ვასილ ჭყოიძე მიიჩნევს, რომ ცვლილებები უფრო ეფექტური მთავრობის დანიშნას მოასწავებს. ეს დანიშნა, ესე ვთქვათ, უკავშირდება ყველაზე ძლიერი გამოწვევის, ყველაზე მთავარი გამოწვევის, ანუ უმუშავრობასთან ბრძოლის პრობლემატიკას და დასაქმებას. გავრცელებული ინფორმაციით, შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე დიმიტრი შაშკინის, ამირან მესხელის და ბაჩო ახალაიას კანდიდატურები განიხილება. ასევე მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, იმ შემთხვევაში თუ ბაჩო ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდება, მის თანამდებობას გიგა ბოკერია დაიკავებს. სახელმწიფო მინისტრად კი შესაძლოა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე თორნიკე გორდაძე წარადგინონ. მინისტრი გიორგი ბარამიძე უკვე საარჩევნო კამპანიას აწარმოებს. ის სავარაუდოდ დიდუბეში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი იქნება. დასაქმების მინისტრი ხელისუფლების წინასაარჩევნო კამპანია თუ უმუშევრობის დასაძლევა სტრუქტურული ცვლილება. საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ განაცხადა, რომ ჩამოყალიბდება ახალი პროგრამა, რომელსაც თავისი პრიორიტეტები ექნება და მოქალაქეთა დასაქმებაზე იზრუნებს. ოპოზიციური პარტიები პრეზიდენტის ინიციატივას მორიგ პიარ ნაბიჯად მიიჩნევენ. ეკონომიკის ექსპერტები კი ამბობენ, რომ დასაქმებისთვის არა ახალი უწყების შექმნა, არამედ თავისუფალი ბიზნეს გარემოს ჩამოყალიბება აუცილებელი. საქართველოს მთავრობაში შეიქმნება ასევე დამატებით ახალი პოსტი დასაქმების სახელმწიფო მინისტრის.
სტრუქტურულ ცვლილებას ოპოზიციური პარტიების ლიდერები ხელისუფლების წინასაარჩევნო პიარ კამპანიას უწოდებენ. მათი თქმით, დასაქმების მინისტრის ფუნქციას ეკონომიკის სამინისტრო უნდა ითავსებდეს და მუშევრობის დაძლევაზე თავად ხელისუფლება ზრუნავდეს. ამისათვის არ არის საჭირო სპეციალური უწყების შექმნა. ირონიზება რომ მოვახდინოთ ამისი, არიან გაზეთები, რომლებიც ვაკანსიებს აცხადებენ და პირდაპირ იმის რედაქციაზე დაარქვას. დასაქმების სამინისტრო უკეთესი იქნება. მიხეილ სააკაშვილი საკმაოდ კარგი ყნოსვით გამოირჩევა პიართან დაკავშირებით და გარდა ამისა ხელისუფლებას აქვს უამრავი ფინანსური შესაძლებლობა იმისა, რომ კარგად ჩაატაროს კვლევები და ნახოს რა არის ამ ქვეყანაში უმთავრესი პრობლემა. კოალიცია ევროპული საქართველოს წევრი ლევან ჩოლოყაშვილი ფიქრობს, რომ უმუშევრობა ბიზნეს გარემოს შექმნით უნდა დაიძლიოს, თუმცა მთავრობის გადაწყვეტილებას მაინც საინტერესოდ მიიჩნევს. ბიზნესისთვის ხელშეწყობა, ანუ რა თავისუფლება არის ახალი სამუშაო ადგილების გაჩენის შესაძლებლობა. მე ვფიქრობ, ეს ფორმა უფრო კარგია. ერთი მინისტრით მეტი დასაქმებული და ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო სიტყვა შრომის გარეშე. ეკონომიკის ექსპერტი ნოდარ ხადური ამბობს, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ერთ-ერთ ფუნქციას დასაქმების სამინისტრო შეიძენს. დასაქმების სამინისტრო დასაქმების პრობლემას ვერ მოაგვარებს ქვეყანაში, მაგრამ ცუდი ის არის, რომ დღემდე უკვე ხელისუფლებას არ აქვს არანაირი ჩამოყალიბებული პოლიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანაში მართლაც კატასტროფული უმუშევრობა რომ შემცირდეს. უმუშევრობის დონე საქართველოში 2011 წლის სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით 15% აღემატება. რა ხერხით ეცდება ხელისუფლება, კერძოდ კი დასაქმების სამინისტრო, ამ რაოდენობის შემცირებას ხვალ პარლამენტის ხდომაზე გახდება ცნობილი. მიხეილ სააკაშვილი დღეს კადეტთა სამხედრო ლიცეუმში კურსდამთავრებულთა პირველ გამოსაშვებ ცერემონიას დაესწრო. პრეზიდენტის ფეისბუქის გვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით, რამოდენიმე მათგანს მიხეილ სააკაშვილმა თავად გადასცა საშუალო განათლების დამადასტურებელი ატესტატი, სამხედრო სერტიფიკატი და სამგერდე ნიშანი. წელს კადეტთა სამხედრო ლიცეუმს 78 კურსდამთავრებული ჰყავს, სულ აკადემიაში კი 300 სტუდენტი სწავლობს. კადეტთა სამხედრო ლიცეუმი 2 წლის წინ განახლდა და ის სრულიად სახელმწიფოს მხრიდან ფინანსდება. მოგესალმებით ყველას. ჩვენ ძალიან ვამაყობთ თქვენი სასწაულებით. იმედია თქვენ ძალიან ამაყობთ თქვენი სასწაულებით და ჩვენ ძალიან ვამაყობთ ამ ლიცეუმის 2012 წლის გამოშვებით. საქართველო დიდი გამოწვევების წინაშეა. ჩვენი ტერიტორიის ნაწილი ჯერ კიდევ ოკუპირებული აქვს დამპყრობელს, მაგრამ ყველა დამპყრობელი ჩვენი გამოცდილებით არის დროებითი და საქართველო არის მარადიული. ინციდენტების პრევენციისა და მასზე რეაგირების მექანიზმების კომისიის ფარგლებში საგანგებო შეხვედრა სოფელს ზარდიანთკარში გამართა. ქართულ და ოსურ მხარეებს შორის განხილვის საგანი სოფელში ქართული ბლოკ საგუშაგოების გახსნა გახდა, რომელთა არსებობასაც ოსური მხარე ეწინააღმდეგება. ზარდიანთკარში, რომელიც 2008 წლიდან ბუფერულ ზონად ითვლება, ამ დრომდე არც ერთი ქართული ბლოკ საგუშაგო არ ფუნქციონირებდა. ქართული მხარის განმარტებით ბლოკ საგუშაგოების გახსნა ქართულ მოსახლეობასგან დასლილ სოფელში რამდენიმე კვირაში მოსახლეობის დაბრუნებას უკავშირდება. ზარდიანთკარში საგანგებო შეხვედრა დღის 12 საათისთვის დაიწყო. შეხვედრა, რომელზეც მთავარი განსახილველი საკითხი სოფელში ქართული საგუშაგოების გახსნას ეხებოდა, 3 საათს გაგრძელდა. ქართულმა პოლიციამ გადმოიტანა თავის პოსტი ზარდიანთკარის ბოლოში, რაც საშუალებას მოხდეს, რომ მოახდეს მომავალში 100-მდე ჩვენ თანამოქალაქე დაუბრუნდება საცხოვრებლად. მე 20 ევროების თანამომავლები ისარგებლებენ ყველა იმ ფლებით, ყველა იმ პრივილეგიით, ყველა იმ დახმარებით, რითაც სარგებლობენ ქართველები. ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელი ხოხ გაგლოვითი ამბობს, რომ სოფელში ქართული საგუშაგოების დაყენების გამო რამდენიმე ოსურმა ოჯახმა ტერიტორია დატოვა. გრუზინსკაია პოლიცია პირინისლა. ქართულმა მხარემ საგუშაგო სამხრეთ ოსეთის საზღვრის სიახლოვეს 100 მეტრით გადმოსცია. საგანგებო შეხვედრაზე ზუსტად ეს საკითხი განვიხილეთ. ჩვენ აღნიშნეთ, რომ აღნიშნულ ფაქტს ადგილზე დაძაბულობა მოხდა. არაერთმა ოსურმა ოჯახმა ტერიტორია დატოვა, რაც ჩვენ შეშფოთებას იწვევს. ზარდიანთკარში ქართული ბლოკ საგუშაგოების გამოჩენას სოფლის მცხოვრებლებიც აპროტესტებენ, რომელთა უმრავლესობა ოსიეროვნებისაა. მათი თქმით, ქართველი პოლიციელები სოფელში ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე გამოჩნდნენ. პრობლემა რაც უნდა იყოს ეს ჩვენ ვართავე, როცა ერთად კარგად ვიყავით, რაც უნდა იყოს ეს. ეს არ უნდა იყოს. იქნება ხოლმე ძმაკაცი ვიყავ, მეზობელი ვიყავ, მეგობარი ვიყავ, ბიძაშვილი ვიყავ, როგორ წავიდე მე ამას რო ხედა, მე არ მოაწყობს. ცოტა სოციალური ყოფილიყო. სოცა იყო იქრატომ არ არის ხითთან, წარმე ხითთან ხო გამოიარეთ. იქრატომ არ არის. ბავშვები ეშინიან თაგერზე გავზენ ჩვენ ბავშვების დასული. კონფლიქტოლოგი პატა ზაქარიაშვილი ფიქრობს, რომ ქართული ბლოკ საგუშაგოების განთავსებას შესაძლოა ადმინისტრაციულ საზღვართან მდგომარეობის დაძაბვა მოყვეს.
რაღა მანდამაინც ეხლა მოხდა ამ საგუშაგოს გადატანა. მას შემდეგ რაც გალისმართულებით გავწყვეტილია კონტაქტები, მე არ გამოურცხარო საქართველოს ხელისუფლებას აწყობს აქაც გადაწყდეს ურთიერთობები, კონტაქტები, ოსებმა თქვან უკვე უარი ერგნაცის შეხვედრებზე და ამით სრულებით მოისპოს რეგიონებში ურთიერთობები. სარდიანტკარში ამჟამად როგორც ქართული, ისე რუსული საგუშაგოები დგას. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ახალმა საზღვარმა ამ სოფელზე გაიარა. ქართველი პოლიციელების სარდიანტკარში გამოჩენის თემა მომდევნო 4 მხრივ შეხვედრაზეც განიხილება. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საზოგადოებას შეახსენებს, რომ კრიტიკა ხშირად განკითხვასა და ცოდვაში გადადის. როგორც ილია მეორე დღევანდელი ქადაგებისას გძანა დრონი იცვლებიან და ადამიანებიც იცვლებიან. ჩვენ უკვე აღარ ვგავართ ჩვენს წინაპრებს, მშობლებს, ისინი უფრო მორიდებულნი და კეთილნი იყვნენ. ბრძანა პატრიარქმა და ხაზი გაუსვა, რომ წინათ იყვნენ ბრძენი ადამიანები, რომელთაც ფილოსოფოსები ეწოდებოდათ. პატრიარქმა აღნიშნა, რომ ფილოსოფოსებთან ერთად იყო სხვა ჯგუფის კრიტიკოსები. ადამიანმა, რომელიც აკრიტიკებს, უპირველეს ყოვლისა თვითონ უნდა გააკეთოს უკეთესი და შემდეგ აკრიტიკოს, რას ვიზამთ ეს ჩვენი ბუნება. ეს კრიტიკა ძალიან ხშირად გადადის განკითხვაში და ცოდვაში ბრძანა პატრიარქმა. ადამიანი, რომელიც აკრიტიკებს, უპირველეს ყოვლისა თვითონ უნდა გააკეთოს უკეთესი და შემდეგ აკრიტიკოს, და რას ვიზამთ ეს ბუნება ჩვენი და ჩვენ. ეს კრიტიკა ძალიან ხშირად გადადის იმაში, რომ ჩვენ განკითხვაში და ცოდვაში. პავლე მოციქული ამბობს: ურთიერთგარ სიმძიმე იტვირთეთ, ესრეთ აღასრულოთ ჯულიიდი ქრისტესი. აი ჩვენი მოწოდება, რომ ერთმანეთის წვირთი სიმძიმე ვიტვირთოთ. წალენჯიხაში 100 წლოვან ხეებს შეხავენ მოსახლეობის ნაწილი მწვანე საფარის განადგურებას აპროტესტებს და გაჩეხილი ხეების უნიკალურობაზე საუბრობს. ნაწილი კი ცენტრალური პარკის მშენებლობას მიესალმება. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი წალენჯიხიდან. წალენჯიხაში ცენტრალურ პარკში მიმდინარე მშენებლობას ადგილობრივების ნაწილი აპროტესტებს. პროტესტის მიზეზი 100-წლოვანი ხეებია, რომელიც პარკის მშენებლობისას გაიჩეხა. გაიჩეხა, მაგრამ დავტოვეთ უმრავლესობა. მოსაჩეხი იყო 86 ძირი და ჩვენ მოჩეხეთ 29. კეთილმოწყობის მომხრე ვარ, მაგრამ ხეების გაჩეხვის წინააღმდეგი ვარ, რა თქმა უნდა. როგორც ყველა ჩვენთაგანი ალბათ. წალენჯიხელების თქმით, ხელისუფლებამ ქალაქის განვითარების პროექტი ისე დაიწყო, რომ ადგილობრივების ინტერესები არ გაითვალისწინა. აბსოლუტურად ისე დაიწყეს ბაღის გაჩეხვა, რომ არანაირი გამოკვლევები ამასთან დაკავშირებით არ ჩატარებულა. აბსოლუტურად ერთი დოკუმენტი არ დადებულა ამაზე. აწი თუ დადებენ, არ ვიცი. ჩვენ ვითხოვთ ამას, მაგრამ არაფერი არ არის. და ეს ბაღი იყო არაჩვეულებრივი იყო რაიონისთვის და მას აქ თავისი დატვირთვა. მოსახლეობის ნაწილი წალენჯიხაში ცვლილებებს მიესალმება და მშენებლობის დასრულებას ელოდება. ხეების გაჩეხვა თუ კი სასიკეთოდ არის და თუ კი რამდენიმე ხე ხელს უშლის ამ პარკის მშენებლობას, დასაშვებია გაიჭრას. რა თქმა უნდა, გალამაზი და ყველა ხის რაიონში პარკი მოგენა. რა უფრო ლამაზ გააშენებენ, ალბათ ეს რაიონში ძალიან კაი იქნება. წალენჯიხაში ხეების გაჩეხვის სამსახველი ფოტოები მეცხრე არხის პროექტისთვის. შენი ფოტორეპორტაჟი წალენჯიხის მკვიდრმა ბერდია კალანდიამ გამოგზავნა. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარჯვებთ. 17 ადამიანი დაიღუპა და 40-ზე მეტი დაშავდა კენიაში ორ ეკლესიაზე თავდასხმის შედეგად. ქალაქ გარისაში კათოლიკურ და პროტესტანტულ ეკლესიებში ერთდროულად შეიარაღებული პირები შევარდნენ და უმისამართო ცეცხლი გახსნეს. თავდამსხმელებმა ყუმბარები წააფეთქეს ქალაქში, სადაც თავდასხმა მოხდა სომალის საზღვრიდან 140 კილომეტრითაა დაშორებული და ალ-ქაიდა სომალური ფრთის წინააღმდეგ საბრძოლველ ბაზად გამოიყენება. მომხდარზე პასუხისმგებლობა ამ დრომდე არავის აუღია, თუმცა მთავარი ეჭვმიტანილი სომალელი ტერორისტები არიან. ისრაელში ჰამასის ტერორისტ სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს სამხედრო ტრიბუნალმა. რადიკალური დაჯგუფების ერთ-ერთი ლიდერი იბრაჰიმ ჰამედი 10 წლის წინ ისრაელში ტერაქტების მოწყობასა და 46 ადამიანის მკვლელობაში დამნაშავეცნო. ბრალდებულს 5 ვადით სამუდამო პატიმრობა მიესაჯა, რაც საბოლოო ჯამში თავისუფლების 1350 წლით აღკვეთას ითვალისწინებს. ჰამედი 6 წლის წინ რომალაში სპეცოპერაციის შედეგად დააკავეს.
სირიის მთავრობისა და ოპოზიციის წევრებისთვის კოფიანანის ახალი სამშვიდობო გეგმა მიუღებელია. ჟენევის კონფერენციაზე მიღწეული შეთანხმების თანახმად დამასკოში გარდამავალი მთავრობა უნდა შეიქმნას, რომლის შემადგენლობაში მოქმედი ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები უნდა შევიდნენ. რუსეთი კი ამ პროცესიდან ბაშარ ასადის გათიშვას ეწინააღმდეგება. ბაშარ ასადის ოპონენტები კოფიანანის ახალი სამშვიდობო გეგმით უკმაყოფილოები არიან. ისინი ასადის რეჟიმის წარმომადგენლებთან მოლაპარაკებებს გამორიცხავენ. ოპოზიციის მხარდამჭერებს მიაჩნიათ, რომ დროებითი მთავრობის შექმნის იდეა დროის დაკარგვაა და სამოქალაქო დაპირისპირებას ვერ შეაჩერებს. ეს შეთანხმება არაფერში დაგვეხმარება, რადგანაც ჩვენ ბაშარ ასადის გადადგომას ვითხოვთ. ახალ გეგმაში კი ასადის წასვლაზე საუბარი არ არის. ჟენევაში მიღწეულ შეთანხმებას სკეპტიკურად აფასებენ მოქმედი მთავრობის წევრებიც. ჟენევის შეთანხმება სირიელ ხალხს არ ეხება. საერთაშორისო დონეზე შეხვედრები სირიაში კონფლიქტს რეალურად ვერ დაარეგულირებს. პრობლემებს სირიელები თავად მოვაგვარებთ. კონფლიქტის პოლიტიკური გზით მოგვარების პროცესიდან ბაშარ ასადის გათიშვა იყო ის საკითხი, რაზეც ჟენევის კონფერენციაზე დასავლეთის ქვეყნების წარმომადგენლებმა რუსეთთან პოზიციის შეჯერება ვერ მოახერხეს. სერგეი ლავროვის დაჟინებული თხოვნით ტექსტში ცვლილებას კი შეიტანეს. ტექსტის ორიგინალი ვერსია შეიცავდა ფრაზას, რომელიც გარდამავალი მთავრობის შემადგენლობიდან იმ ადამიანების გამოთიშვას ითვალისწინებდა, რომლებიც სირიაში მშვიდობის პროცესს ხელს უშლიან. რუსეთის პირველი დიპლომატისგან განსხვავებით სირიის სამშვიდობო გეგმის ავტორს კოფიანანს მიაჩნია, რომ სირიის გარდამავალ ხელისუფლებაში არ უნდა მოხვდნენ ისეთი ადამიანები, ვისაც ხელები სისხლიანი აქვს. იმედი მაქვს, რომ სირიაში კიდევ არიან ისეთი ადამიანები, ვისაც ხელები სისხლიანი არ აქვთ. იმაჩნია, რომ მთავრობის ფორმირება უნდა მოხდეს დისკუსიის, მოლაპარაკებებისა და ურთიერთშეთანხმების საფუძველზე. გაეროს ყოფილი ელჩის პოზიციას იზიარებს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი. ჰილარი კლინტონის განცხადებით, ბაშარ ასადს ხელისუფლებიდან წასვლა მოუწევს. ასადმა კარგად უნდა გაიგოს, რომ მისი დღეები დათვლილია. იგი ვერასდროს ჩააბარებს ორმხრივი შეთანხმების ტესტს, რადგანაც მას ხელები სისხლიანი აქვს. ჟენევის კონფერენციის მონაწილეებს მიაჩნიათ, რომ ახალი გეგმა 2012 წლის ბოლომდე ამუშავდება. ბელორუსში ერთკვირიანი პატიმრობის შემდეგ პოლონელი ჟურნალისტი ყველასთვის მოულოდნელად ციხიდან გაათავისუფლეს. ანალიტიკოსების აზრით, ხელისუფლების გადაწყვეტილება ევრო 2012-ის ფინალზე ალექსანდრ ლუკაშენკოს პოლონელ კოლეგასთან მოსალოდნელ შეხვედრას უკავშირდება. ანდრეი პოჩობუტი ერთ-ერთი პოლონური გაზეთის კორესპონდენტია, რომელიც პრეზიდენტ ლუკაშენკოს ცილისწამების ბრალდებით დააკავეს. ბელორუსის პრეზიდენტზე კრიტიკული სტატიებისთვის პოლონელმა ჟურნალისტმა სასჯელი გასულ წელს ერთხელ უკვე მოიხადა. ქვეყნის მეთაურის მიმართ ცილისწამებისთვის ბელორუსში უმაღლესი სასჯელი 5 წლიანი პატიმრობაა. ჩემი აზრით, ერთის მხრივ ჩემი განთავისუფლება არის საერთაშორისო რეზონანსის შედეგი, მეორეს მხრივ კი მქონდა შეგრძნება, რომ უბრალოდ ჩემი დაშინება სურდათ. ამით იმის დემონსტრირება მოახდინეს, რომ მომენტალურად შეიძლება აღმოჩნდე იქ, სადაც ვიყავი. ტაილანდში ბანკომატების ძარცვის მცდელობისთვის ორი ბრიტანელი მამაკაცი დააკავეს. ისინი საკურორტო ქალაქ პატაიაში სამი ბანკის ფულის მიტაცებას ცდილობდნენ. ბოროტმოქმედებმა ძარცვის ორიგინალური მეთოდი შეიმუშავეს. ისინი ბანკომატებს მანქანას აბამდნენ და მანქანის დაძვრის შემდეგ მას ადგილიდან გლეჯდნენ. სამართალდამცველები მესამე ეჭვმიტანილს ეძებენ, რომელმაც გაქცევა მოახერხა. ასეთ 93 დღიანი მისიის შემდეგ სოიუზის ეკიპაჟი დედამიწაზე დაბრუნდა. სამი კოსმონავტი ყაზახეთში წარმატებით დაეშვა. მას შემდეგ, რაც შეერთებულმა შტატებმა შატლების კოსმოსში გაგზავნის პროგრამა შეაჩერა, რუსული კოსმოსური ხომალდი ერთადერთია, რომელიც საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე ასტრონავტებს აგზავნის. შემდეგი ეკიპაჟი კოსმოსში 15 ივლისს გაფრინდება. მიხეილ თუმანიშვილის სახელობის თეატრში დღეს 35 სეზონი გოგა პიპინაშვილის სპექტაკლი დაიხურა. ალექსანდრე ქორქაშვილისა და გოგა პიპინაშვილის ინსცენირება სახელწოდებით „მერე ვნახოთ რა იქნება“ ადამიანებისა და ცხოველების ურთიერთობის საინტერესო ამბავს მოგვითხრობს. კინომსახიობთა თეატრი, რომელიც მრავალი წელია მიხეილ თუმანიშვილის სახელს ატარებს, დღეს 35 და როგორც თეატრის ხელმძღვანელი ამბობს, წარმატებულ სეზონს ხურავს. წარმოადგენთ მთელი ამ სეზონის განმავლობაში 7 პრემიერეს. წარმატებული გასტროლი ჰქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებში დურუჯის ნომინაციაზე. ჩვენ წარმოადგენთ სპექტაკლი რომეო და ჯულიეტა. მამაკაცის საუკეთესო როლის შესრულებისათვის გიორგი ნაკაშიძემ გამოიმარჯვა და ქალის საუკეთესო როლის შესრულებისათვის ქეთა შათელიშვილმა. მიხეილ თუმანიშვილის სახელობის თეატრში სეზონი საყმაწვილო სპექტაკლმა დახურა, რომელშიც გოგა პიპინაშვილის სახელობის საყმაწვილო ცენტრის არტ ჰოლის აღსაზრდელები მონაწილეობენ. სპექტაკლის პრემიერა 1 ივნისს სწორედ ამ თეატრში შედგა.
საინტერესო იყო თვითონ ამ პროექტზე მუშაობა იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის სასწავლო პროცესის ის გაგრძელება, რომელიც თეატრალურ ინსტიტუტშიც, ჩემთან ჩემსტუდიაშიც ძალიან მიღებულია. ეს სპექტაკლიც ასევე ალეგორიული ფორმით არის მოტანილი. მოქმედება ტყეში ხდება, სადაც ცხოველთა და ფრინველთა სრული იდილია იმდრომდეა, ვიდრე მათ შორის ადამიანი არ ჩადგება. ბოლოს კი, როგორც ყველა ზღაპარში, აქაც სიკეთე იმართებს. ვარ ქათამი, ცდილობს რა თავის მამალი დაიყოლიოს და არ იჩხუბოს. თურას ჩაოლებრები, ნუ ესეთ სოლიდარული დამოკიდებულება აქვს ყველას მიმართ, მაგრამ არის შინაგანად ძალიან ესეთ ცბიერი ადამიანი. სპექტაკლის ყველაზე პატარა მონაწილე ონავარი დათვის ბელის როლს რეალურ ცხოვრებაში ცირკებს. ურევს ყველაფერს და არის ესეთი ამაყი და ესეთი აი ძმას ამწარებს, ხო? კოტიკოს იღებს უთხავდა. სეზონის დახურვა და ეს განსაკუთრებული დღეა თეატრალურ ცხოვრებაში. იკის რომ თავისი მხრებით მოიტანონ მოზარდებმა, ეს პატარა საქმე არ არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მთლიანად ჩემს თეატრს. სეზონის დახურვის შემდეგ თუმანიშვილის თეატრის დასი რამდენიმე დღეში საგასტროლოდ დასავლეთ საქართველოში მიემგზავრება. ქართული ტურნეს დამთავრების შემდეგ ისინი მაყურებელს ბევრ საინტერესო პროექტს და სიურპრიზს უმზადებენ. დღესთვის სულ ეს იყო. მე მომავალ შეხვედრამდე გემჩნდებით, ნახვამდის.